კომპანია SensorWake მაახალი ეგრეთ წოდებული ჭკვიანი მაღვიძარა საინტერესო მოდელი გამოუშვა. მეცნიერებმა აქცენტი არ ახმოვან სიგნალზე, არამედ სურნელზე გააკეთეს. რაც იმას ნიშნავს, რომ SensorWake-ის მფლობელი გაღვიძების სასურველ დროს უთითებს, რა დროსაც მოწყობილობა არ ახმებს, არამედ სასიამოვნო არომატების ფქვევას იწყებს. მფლობელ საშუალება ეძლევა ყავის, ხილის, სუნამოსა და სხვა არომატების სურნელის ფონზე გაიღვიძოს. გავრცელებული ინფორმაციით, SensorWake-ის გამოყენება მხოლოდ 60 ჯერ შეიძლება.